მენჩი მიდის კეთილების გინება, აი ესე სუფთა ქართულად როგორც ითქვიან კეთილების გინება. რო აი გულს ჩემი იყო, მე ყავშფოთდი და შევძრდუნდი, აი პირდაპირ გეტყვით ამას. განსაკუთრებით აღმაშფოთა იმან რომ ასეთი როგორ მოახერხა იმ კაცმა რომ აი ესეთი გაწონასწორებული და ნორმალური კაცი მიეყვანა აი აქამდე. იმიტომ კაცის კაცი უძახა და ანუ თქვენ მელიას ადანაშაულებთ? აკი არ ვადანაშაულებ. არა. Ну, ეს ველიას რა მეტი დანაშაული კიდე რაღა უნდა მოუგონო, კაცის კაცსაც ვერ უწოდებ, არსების არსება. იმიტომ რომ ის იმ ხარ იმ ადამიანის მხარეზეა, ვინც ერთხელ თქვა რომ რა მოხდა მე რამდენიმე დაنگრეული სოფელი დავკარგეო და მე და ბოდიშიც არ მოიხადა ამაზე, იმიტომ რომ არ შეუძლია, იმიტომ რომ კაც შეუძლია ბოდიშის მოხდა. რამდენიმე არა, ორიო. ხო, ხო, და მე დაამატა კიდე რომ მე მახსოვს ესეთი სცენა რომ რაღაცა შტაბის ხდომა ქონდა და იმას თავის პრემიერ მინისტრს უთხრავთ მები რომ არ დაივარცხნო, იმიტომ რომ როცა აპოწული გაქვს მები კარგად მაქვს და და ტილო და ამ დროს გორში ყარდა ქართველ მიცვალებულები და კარგად დაცლიდი. აიდანყვებით ამაგებინათ. როგორ გედაც რა ზღაპრები ტელევიზორში ნახეთ და ვის ეს ტელევიზორში აბანო გასაკვირველი არ მახსოვს ეს აღარ დაიბარცხნო. ესე უთხრა ტელევიზორში ორი სოფელია და ისიც ქვაღორღიო ეგეც ზღაპარია? აბანო ზღაპარი. როგორ არის ზღაპარი ტელევიზიაში ზღაპარია? მე მოხდება აბანო ამოიღეთ და ნახავთ რომ გამოდენო იქ. ასეთი რამე არ გამიგიათ. სვანაირა და სხვა კონტექსში იყო. არა, ზუსტად ასე იყო. რა დავკარგეთ ორი სოფელია ისიც ქვაღორღიო. ქალბატონ დოდოს არ მოგისმენია თქვენ ეს? ქალბატონ დოდოს თქვენ ეს ერთი მითხარით მოგესმენია თუ არა ეს? როდის იყო მე გეკითხებით კონკრეტულად თქო პირდაპირ ომის შემდეგ ორი კვირის მანძილზე? ბატონ გიორგი, თქვენ ხომ იცით რომ მე არასოდეს არ მეშინია პირდაპირ ხო და გეკითხებით მოგისმენია თუ არა? შეხვედრაში ხართ აქ ოპონე კონკრეტულად მე ხო რომ მომიძებნო და აბარაკობდი და ეს ორი განცხადება მისი აი ეს ორი განცხადება და მომიძებნება აუცილებლად აუცილებლად მეტო, იმიტომ რომ მე ვაწარმოებ დღიურ და ჩავიწერე, გული კი ნაღამ გამისკდა ეს რომ მოვისმენე. და გადაუგზავნეთ ქალბატონი და აუცილებლად გაასაჯაროთ. დღიურ ვაწარმოებ, ჩავიწერე, გული გამისკდა კი ნაღამ. არ არის აუცილებელი. და დავაწყვეტინებ ძალიან ხოთ, იმიტომ რომ მე ძალიან მინდოდა წეხან ვანგისებული თქვენი გამოსვლა, რომ ორთვეში დაიწყება აჯანყება და რაღაც ეთქობა აუკრაინაში რომ დაამთავრებს ის საქმე. აი ისეთივე ინტერპრეტაციას აკეთებ ჩემი შეხვედრაში, როგორც მიხეილ სააკაშვილის და ასე შემდეგ. კი გისმენთ ქალბატონ და მე არ დავიწყებ გინებას, იმიტომ რომ ამ სრაქვიან არ მე კიდე დიდხანს გაგძლებდეთ პროცირებას შემსას. მე მოესწრებთ იმას, რომ მე შეგაგინებთ, იმიტომ რომ არ გაგიყადრებთ თავს. ბოდიშის მოხთასთან დაკავშირებით, მხოლოდ კაცებს შეუძლია ბოდიშის მოხთა. და მე მივხვდი, რომ უბრალოდ ადამიანს ქონდა პირი გამშრალი ნერვიულობის. მე მესმის, რომ მან დაუშვა მძიმეში შეცდომა. უმდიმეს შეცდომა დაუშვა. მაგრამ, ნუ, არის ვითარება, როდესაც უბრალოდ შეუძლებელია თავის შეკავება. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ამ ადამიანებს, არა, ადამიანებს ამ არსებებს თავი არ უნდა გაუყადრო, მაგრამ შეცდომა იცით როდის იქნა დაშვებული. როდესაც ითქვა ძალიან წუხარ ამას რომ ვიმეორო, რომ თქვენ მე მოგეკცევით, ჩვენ მოგეკცევით, არ არის ესე როგორც ღირსები ხართ, აი როგორც ჩვენ გვეკადრება. ვინც რისი ღირსია, ისე უნდა მოექცე. როგორ უნდა მოქცეულიყვნენ? აი რა სითხოთ მაგათ? იცით როგორ მოქცეულიყო? უნდა ბოლომდე, ესე იგი, უნდა ჩახოლოდნენ ასე ვთქვათ საფლავში ბოლომდე, უნდა გამოერკვეთ ყველა დანაშაული. ვინც რაში იყო დანაშაული? და თუ ვინმე არა პარლამენტში უნდა ჯარდა ჩადენილი, რატომ არ გამოიძიეს მაშინ? ქალბატონ დოდო, ეს მაინც ბევრი ამბავს, ბევრი აზრი არსებობს ამაზე. ვაშა ეხავე გაჩერები. ქალბატონ დოდო, რა დავამთავრებთ ხო? პირველ რიგში არის ის, რომ ნაციონალური მოძრაობა, ეს არის კოლექტიური ჩიკატილო და არ შეიძლება ჩიკატილომ ვიღაცას იმაზე რაღაცა გადაცდომაზე მიუთითოს. მე კითხვა სობათ, მე გიორგი, რატომ არ აგებინეს ფორმაში და აი მაგაშია საქმე. როგორც ფაშისტური პარტია, აი ესევე ეს პოლიტიკური პარტია უნდა გასულიყო საერთოდ პოლიტიკური სცენიდან. და თქვენ როგორც ოცნების მხარდამჭერს არ გაქვთ ეს კითხვა მათთან? მე ვიცი რომ მივე ხათამის მხარდამჭერები რომ თუ იყვნენ ადამიანები დამნაშავეები, რატომ არ აგეს პასუხი? რატომ მოხდა ისე რომ ნახე
ნახევარზე მეტი სახელისუფლებო გუნდის რიგები თუ ნახევარზე მეტი არა დიდი პროცენტით პორტირებული ადამიანებით არიან არის შევსებული და ასე შემდეგ ეს კითხები არ დაგიჭირდა იცით როგორ არის მე ვფიქრობ რომ რაც ყველა როგორ შეიძლება და რო გაგიგდო ხო არის სწორი უბრალოდ ის ადამიანები ვინც იდეოლოგიები აი ამ თელი ამ საშინელების იდეოლოგები რაც ჩვენს თავს იყო თელი ამ ხრის მანძილზე აი ეს ადამიანები აღარ უნდა იყვნენ პოლიტიკაში აი ეს უნდა მოგვეხერხებინა რა კი ვერ მოახერხებთ აი ახლა ვიღებთ ამის სამაგიეროს მადლობა ამომრჩეველი აკეთებს ამ არჩევანს და ამ შემთხვევაში ალბათ ეს უკვე ამომრჩეველზე იყო დამოკიდებული ვინ